მოგესალმებით მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს YouTube-ის არხზე, ვისაც ჯერ კიდევ არ გაქვთ არხი გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ, იმიტომ რომ წინ ბევრი საინტერესო ვიდეო გელოდებათ. ეს არის ჩემი ოთახი და დღეს უნდა გადავიღოთ ჩემი ოთახის ტური, რომელსაც ასე ძალიან ვითხოვდით, თუმცა მანამდე უნდა წავიდე მინისოში, რადგან აქსესუარები და რაღაც ნივთები მაქვს საყიდელი ჩემი ოთახისთვის და შემდეგ ერთად დავათვალიეროთ. აქ ვიკითხოთ რომ არ შეიმჩნიოთ ჩემი წარბები, იმიტომ რომ გუშინ გავიკეთე წარბის დაფერვა, ეხლა საკმაოდ მუქი მაქვს, თუმცა დაახლოებით ერთ კვირაში ჩაჯდება ფერი, ფუფხიც მოშორდება წარბს და იქნება ბევრად უფრო ბუნებრივი. ეხლა ვარ მინისოს მარჯანიშვილის ფილიალში, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი და საკმაოდ დიდი არჩევანია. უნდა გადავინაცვლო მეორე სართულზე, იმიტომ რომ სწორედ იქ არის საოჯახო აქსესუარები და ჩემი ოთახისთვის მინდა რომ რაღაც ლამაზი და საყვარლობა ნივთები შევარჩიო. დღეს შოპინგში მომეხმარება თორნიკე და შემარჩევინებს კარგ ნივთებს და თან დამეხმარება გადაღებაში. აქედან უკვე იწყება ოთახის აქსესუარები და ესენია სურნელები გარდერობისთვის, რომ კარგი სურნელი ტრიალებდეს გარდერობის და შესაბამისად ტანსაცმელად, ისე ნახო როგორი სურნელი აქვს. და ეს პროკარია. ფრეშ სურნელი აქვს. ერთი ეს. აქ არის სურნელოვანი სითხები და სანთლები, რომ ძალიან ოთახში კარგი სურნელი ტრიალებდეს. აუ, როგორი ტკბილი სურნელია. ზოგადად მე ტკბილი სურნელის მოყვარული ვარ უფრო. მაგრამ აქ შეიძლება კიდე სხვა სურნელებიც შევარჩიოთ, იმიტომ რომ ნახეთ, ხაისი პატარა ხანჯარუკა აქვს და ამის მიხედვით აუ, ესეც რა კაია. ეს ნახეთ როგორ დახვეწილი ეს მინდა აუცილებლად ჩემს კომოც მოხდება ძალიან კიდევ ძალიან მომეწონა აი ამის სურნელი ძალიან ისე ნეიტრალური არც ძალიან ტკბილი და არც გრილი სუნი აქვს ეს ადრე აი ნახე როგორი საყვარელი ნაგვის ურნუკებია ურნუკა რომელი ავიღო თუ ეს უფრო საყვარელია რა. რატო? ხო, მაგრამ ეს როგორ უნდა ავხადო? ეს პირდაპირ ეს ეშვება? კარგია. არ ეს ავიღო შენ ამბობ? თუ ეს? თითქოს ჟურნალისტარბაც მაინც გონდეს. კარგი ეს. უი, აი ჩემი სარკის წინ უნდა დავაფინო ლამაზი ხალიჩა. და ნახე როგორი საყვარელია ფუშფუშა და ფუმფულა. ეს მინდა კიდევ აუცილებლად. ესამის პირი არა აქვს? არა. და რომ გქონდეს მაინც ვარდისფერს ავიღებდი. აი აქ არის ორგანიზერები პირსახოცებისთვის. და ესეც სავარაუდოდ დამჭირდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პირსახოცი მოქვს და თავის ადგილს მივუჩენ. ნახე თორნიკა როგორი განტელებია. იმ სუბუქია, მაგრამ მე ამაში წყალი უნდა ჩაასხა და ესე ივარჯიშო. მაგრამ ნუ ეს ცოტა არ დამჭირდება, იმიტომ რომ ბევრად მძიმე განტელებით ვარჯიშობ. აქ არის უკვე სავარჯიშო კუთხე და სხვადასხვა აქსესუარებია სავარჯიშოდ. აი ეს მაქვს მე. და ძალიან კარგია. აი ეს საფენი მაქვს კიდევ და ძალიან კომფორტულია სახლის პირობებში ვარჯიშისთვის. როგორი საყვარელი ჩოსტებია საზაფხულოდ. ფერადი. აი ვინც შავი ფერის მოყვარული მომეც. ვინც შავი ფერის მოყვარულები ხართ, მინისოში აქვთ შავი ფერის ყურსაწმენდებიც კი. აი აქ არის სანათლები, ძალიან ბევრი ადამიანი მეკითხება სხვადასხვა ჩემს ნათურებზე და ნათურებიან სარკეზე. ეს თლად ნათურებიანი სარკე აქ არ არის გამზადებული, მაგრამ შეგვიძლიათ რომ ცალ-ცალკე შეიძინოთ ნათურებიც და სარკეებიც. უი, ნახეთ როგორი საყვარელი მინიფენებია.
ეხლა ნამდვილად საჭიროა, ისეთი სიცხეები იწყება. ეხლა მე მინდა რაიმე სათამაშო ბალიში. საწოლზე რომ დავაგდო თან ზედრო, დავაწვე და ჩავეხუტო. თუ პინგვინი, თორნიკა, ჩვენ ხო პინგვინებიც გვიყვა. მე მიყო როგორი შოკოლადია და როგორი ყურება. ჩაიაბოს ვერ ჩაიხუტები ძალიან. აი ნახე თუ რა ჩავეხუტები. აი თუ რა ჩავეხუტები. არო ეს ავიღო. კარგი ჩასახუტებული. კონი ეს უფრო ისეთი არის, თავი კარგად ჩავეხუტე. არ ვიცი, აი მე ეს მოწონს, აი ეს დათვი. აუ არა, ეს უფრო უკეთესია. ნახე. როგორია? შემოხედე სახეზე. დებილის სახე აქ, კაი ტიპია. რატო ჩაკვედი? კაი. ეს ავიღო? კი. ეს საკაები. გაჩვენებთ და იშლება. ეხლა მივდივარ სახლში, თან დავალაგებ ამ ლამაზ ნივთებს და თან დაგათვალიერებინებთ ჩემს ოთახს. თორნიკე. კიდე. თორნიკე, ესეც სქელი წარმოებითაც მოგწონვა? შეხედავ თემზე არ გიყურებ. ხალხ მარიდებ? არა. რა ვქნა? და სულ ესეთი რომ მქონდეს რას იზავ? არა. არ მაღიარებ? მე ძალიან მომწონს ჩემი წარბები. ისეთი ეშხიანი გოგო არ ვარ ახლა? ჩემი მანქანა როგორ? ეხლა უფრო ეშხიანი არ ვარ? ვიდრე ოდეს მე. შავად ხმებს თუ შეიძლება? არ მინდა. ჩემი მანქანა საკუთრებული. მოკლედ მეგობრებო, სახლში დავუბრუნდი. სამწუხაროდ იმავე დღეს ვერ მოვახერხე ოთახის ტურის გადაღება და დღეს 2 დღის შემდეგ უკვე ვიღებ იმ ვიდეოს, რომელსაც თქვენს ძალიან დიდი ხანია ელოდებით და მეც ძალიან დიდი ხანია მინდა გადავიღო. მოკლედ მეგობრებო, ბევრი რომ არ ვილაპარაკო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს ოთახში. მინდა ყურადღება მიაქციოთ კედლებს. მიუხედავად იმისა, რომ ოთახი არის საკმაოდ დიდი, სივრცე არის საკმაოდ დიდი, მაინც კედლები შევღებე კი არა და გადავწყვიტა თეთრ ფერში. იმიტომ რომ ძალიან მიყვარს თეთრი ფერი, შეგიძლია რომ ნებისმიერი სხვა ფერი დატვირთო და ამით უფრო გაახალისო. ამ შემთხვევაში ჩემი ოთახი უფრო არის დატვირთული ვარდის ფერით და კრემის ფერით. აი რაც შეეხება საწოლს, ოდნავ მუქი ფერი მომივიდა, მაგრამ შევეცადე რომ ვარდის ფერით და თეთრით მაინც დამეტვირთე და საბოლოოდ ვფიქრობ ძალიან ლამაზი გამოვიდა. მოდით ახლა უშუალოდ გადავიდეთ ერთ-ერთ კუთხეზე და ამ შემთხვევაში მინდა პირველი იყოს ის კუთხე, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საყვარელი კუთხეა. პირველ რიგში, იმიტომ რომ სწორედ ეს კუთხე ჩანს ჩემს ბექგრაუნდში, როდესაც ვიღებ ხოლმე ვიდეოებს, სწორედ უკან ფონზე ჩანს ეს კუთხე და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს კუთხე იყოს განსაკუთრებით ლამაზი. როგორც ხედავთ, ეს ნაწილიც გადაწყვეტილია ძირითადად თეთრ და ვარდისფერ ფერებში. ძალიან მიყვარს ამ ორი ფერის კომბინაცია, რომელიც ძალიან ნაზ და გოგოშკურ სახეს ძინს ჩემს ვიდეოებს და ასევე ოთახს. სურათი დახატულია ჩემი მეგობრის მიერ, რომელიც არის არაჩვეულებრივი, ძალიან ნიჭიერი ადამიანი და ზუსტად ისეთივე დახატა, როგორი სურათიც მივეცი. ძალიან მომწონს ეს ყუთი, რომელშიც არის მაკაღონები, თუმცა ნამდვილი მაკაღონები არა, ეს არის საპონი მაკაღონები. ვიკავებს დეკორატიულ დატვირთვას, ასე ვთქვათ, ჩემს ოთახში და როდესაც ვყიდულობდი, სწორედ ეს მიზანი მქონდა. მაშინ მივხვდი, რომ ამ კუთხეს ძალიან მოუხდებოდა. გაჩვენებთ ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ნივთი. აქ არის ჩემი პორტრეტი გამოსახული. ეს მაჩუქა თორნიკემ ახალ წელს, სწორედ ამ ყუთით მომიტანა საჩუქარი, რომელშიც იდო აი ეს სუნამო, ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სუნამო კოკო მადმაზელი შანელისგან და ასევე იყო აი ეს ორი ყელსაბამი. მითხრა რომ ძალიან გაუჭირდა არჩევა, ამიტომ ორივე მიყიდა. აქ მაქვს სხვა სამკაულებიც, ზოგადად სამკაულების დიდი მოყვარული არ ვარ და ეს ჩემს ყუთსაც ნამდვილად ეტყობა. თუმცა ესე გამოსასვლელად მაინც მაქვს რამდენიმე, რომელსაც განსაკუთრებულ შემთხვევებში ვიკეთებ ხოლმე. რაც შეეხება ამ ნათურებს, როგორც უკვე გითხარით, ეს ადგილი ჩანს ჩემს ვიდეოებში, ამიტომ აუცილებლად ვანთებ ხოლმე ამ ნათურებს, იმიტომ რომ ძალიან კარგად ჩანს ბექგრაუნდად. ნახეთ როგორი ლამაზია. ეს არის ჩვეულებრივი საახალწლო ნათურები, რომელიც შემოვინახე და ეხლაც ზაფხულშიც ძალიან აქტიურად ვიყენებ. მოკლედ, მოდით ახლა დავაწყოთ აქ ჩემი შენაძენი მინისოს ნივთები და კიდევ უფრო გავალამაზოთ ეს კუთხე. აი ეს სანთელი რომ დავინახე მინისოში, მაშინ ვიფიქრე რომ ამ ნაწილს ძალიან მოუხდებოდა, ამიტომ დავდებ
და აქვე დავდებ სურნელოვან სითხეს, რომელსაც აქვს ძალიან სასიამოვნო სუნი. ძალიან მოუხდება ეს სურნელი ჩემს ოთახს. კიდევ ერთი დეკორატიული სანთელი შევიძინე მინისოში, რომელიც ვიზუალურად არის ძალიან ლამაზი და ასევე აქვს არაჩვეულებრივი სურნელი. ამას უკვე დავდებ ჩემს საწოლის თავთან, რომ გაღვიძებისთანავე მიცეს სასიამოვნო სურნელი. ახლა კი გადმოვინაცვლოთ ჩემი სარკეებისკენ. ეს არის სწორედ ის სარკე, სადაც ვატარებ ძალიან დიდ დროს. აქ ვიღებ სურათებს, ვიღებ ვიდეოებს, გავდივარ ხოლმე ლაივებზე. ეს სარკეები ჩემი შეკვეთით დავამზადებინე და პირველი ყველაზე მთავარი მოთხოვნა იყო ის, რომ გქონოდა რაც შეიძლება ბევრი ნატურა, რომ ჩემი ოთახი ასე ვთქვათ, გაეჩახჩახებინა და ნამდვილად დამიმზადეს ესეთი სარკეები და ძალიან კმაყოფილი ვარ, ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან მეხმარება ჩემს საქმიანობაში და ჩემს ყოველდღიურ ცხოვრებაში. აი ამ სარკისთვის მინისოსგან წამოვიღე ულამაზესი და უსაყვარლესი ხალიჩა, რომელიც ჩემს ოთახს კიდევ უფრო ამშვენებს და რა თქმა უნდა არ ვარდება ფერებიდან, ესეც არის ჭუჭყიანი ვარდისფერი, ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ფერი და ვფიქრობ, რომ ძალიან მოუხდა და კიდევ უფრო გაალამაზა ჩემი ოთახი. როგორც უკვე გითხარით, ამ ადგილიდან ხშირად ლაივებზეც გავდივარ ხოლმე და ხშირად მიწევს ესე წამოსკუპება სარკის წინ და ესე რბილად და თბილად დავჯდები ხოლმე ამის შემდეგ. ეს ულამაზესი კომოდი მათ ვქა ჩემმა მეგობარმა სეკრეტ სანტას თამაშის დროს. იცოდა რომ ზუსტად ეს მინდოდა და ძალიან გამახარა. ახლა კი გადავინაცვლოთ მეორე სარკისკენ, რომელიც ძალიან დიდ და მნიშვნელოვან როლს თამაშობს ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ აქ არის მთელი ჩემი კოსმეტიკა, დეკორატიული იქნება ეს თუ თავის მოვლის და სკინკეარ პროდუქტები, ყველაფერი არის გადანაწილებული აი ამ ორ კარადაში. ნაწილი როგორც ხედავთ ზემოთ არის ყველაზე ესეთი ხშირად მოხმარებადი ნივთები, თუმცა თავიდან მეტეოდა ამ ორ კარადაში ყველაფერი, მაგრამ მოგვიანებით ძალიან გამიბევრდა ასე ვთქვათ პროდუქტები მაკიაჟის თუ თავის მოვლის, ამიტომ დავამატე კიდევ ერთი კარადა. ამჯერად ესეთი მაღალი და ძალიან ტევადი და ახლა უკვე საკმაოდ ბევრი სივრცე მაქვს იმისათვის, რომ ყველაფერი ჩავატიო ამ უჯრებში. აი სწორედ აქ დავდებ ჩემს ნაგვის ურნას, რომელიც ძალიან მჭირდება. ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება ახლა რომ ამ უჯრებს გამოვაღებ და დაგათვალიერებინებთ მაკიაჟის კოლექციას, თუმცა მეგობრებო, ჩემს მომავალ ვიდეოში, რომელსაც ძალიან მალე გადავიღებ, დაგათვალიერებინებთ აბსოლუტურად ყველაფერს, ჩემს კოსმეტიკას, ჩემს მაკიაჟის კოლექციას, უბრალოდ დღეს მინდა რომ ძირითადად დაგათვალიერებინებთ ჩემი ოთახი. აი ეს ულამაზესი მაგიდა გამოგრჩა, რომელიც არის საკმაოდ ძველი, ჩემი ბები აიყენებდა ხოლმე ამ მაგიდას და ეხლა მე ვიყენებ ჩემი მაკიაჟის ვიდეოების გადასაღებად. მოკლედ, აი აქ ვდგამ ხოლმე ჩემს შტატივს, ზედ არის კამერა, აქ მილაგია კოსმეტიკა, რომელთაც ვიკეთებ მაკიაჟს და აი ესე ვწერ ვიდეოებს. რაც ეხება ამ მაგიდას, ძალიან მინდა რომ შევღებო თეთრად, იმიტომ რომ ვფიქრობ, ბევრად უფრო მოუხდება, ჩემს ოთახი აღარ იქნება კონტექსტიდან ამოვარდნილი, იმიტომ რომ ეხლა ეს ნივთი არის ყველაზე მუქი ჩემს ოთახში და მომავალში აუცილებლად ვაპირებ ამის შეგებას. აქ მაქვს ჩემი ტანის მოვლის საშუალებები, შხაპგელები, ზეთები, დუშგელები და ასე შემდეგ. რაც ეხება აი ამ უსაყვარლეს ყუთს, ეს არ გიგონოთ სკამი, ამ ყუთში ვინახავ ხოლმე ჩემს გასარეცხ ტანსაცმელს. როგორც უკვე გითხარით, მაკიაჟის გაკეთების დროს საკმაოდ ირევა ჩემი ოთახი, მაგრამ მხოლოდ ამ დროს არა. ორი რამ უკარგავს ყველაზე მეტად წესრიგს ჩემ ოთახს. ეს არის ტანსაცმელი და მაკიაჟი. აი ვერ აგიღწევთ რა ხდება, როდესაც მეჩქარება, უცებ ვიკეთებ მაკიაჟს, უცებ ვიცვლი ძალიან ბევრ ტანსაცმელს, იმიტომ რომ არასდროს არ ვიცი რა უნდა ჩავიცვა და ძალიან ბევრჯერ ვიცვლი და ესე მე ვყრი, შემდეგ გავბივარ, სადაც მივდივარ და რომ მოვდივარ ხოლმე დაღლილი, ხდება ჩემი ოთახი საშინლად დასალაგებელი. მაგრამ ყოველთვის ვცდილობ რომ ოთახში შევინარჩუნო წესრიგი, იმიტომ რომ როდესაც ოთახში არის წესრიგი, მეც ძალიან მშვიდად ვარ, უფრო მეტად და უფრო კარგად ვისვენებ. თან ეს ოთახი არის ის ადგილი მთელ სახლში, სადაც ვატარებ ჩემი დროის ყველაზე დიდ ნაწილს და ამიტომ განსაკუთრებულად მჭირდება ამ ოთახში კომფორტი. ახლა რაც შეეხება ჩემს საწოლს, უკვე აღნიშნე რომ საწოლის თავი ცოტა მუქი მომივიდა, მაგრამ შემდეგ შევეცადე რომ ბალიშებით ასე ვთქვათ გამენეიტრალებინა და ფერებშიც უფრო
უფრო ჩამესვა, ასე ვთქვათ, და ამიტომ დავამატე ეს ძალიან ფუმფულა და საყვარელი ბალიშები, კრემისფერი და ვარდისფერი. კრემისფერი ამ გადასაფარებლის გამო და ვარდისფერი ჩემი დეკორატიული ფერის გამო, რომელსაც ამ ოთახში ძალიან აქტიურად ვიყენებ და საბოლოოდ მგონი ნორმალური გამოვიდა. ეხლა მინდა კიდევ ერთი საყვარელი ნივთი შევმატო ჩემს საწოლს. აი ეს უსაყვარლესი სათამაშო ბალიში, რომელიც თქვენთან ერთად შევიძინე მინისოში. ის ძალიან ფუმფულა, ძალიან საყვარელი და რაც თავია, კარგი ჩასახუტებელი. ეს არის ჩემი უდიდესი კარა და ყოველთვის პრობლემა მქონდა ხოლმე ტანსაცმლის დატევის და საბოლოოდ იმხელა კარადა დავამზადებინე, რომ ეხლა ძლივს ვავსებ შეიძლება ითქვას. მინდა რომ გაჩვენოთ ეს პირველი ნაწილი, რომელსაც ეხლა ყველაზე აქტიურად ვიყენებ, აქ მოგწორებ საფხურის ტანსაცმელები, ფეხსაცმელები და ნივთები, რომელსაც ეხლა ვიყენებ. ყველაზე პირველ სართულზე არის ფეხსაცმელები, შემდეგ მოდის ჩანთები, შემდეგ ზედები, ტოპები, კაბები და ჯინსები. ყველაზე დიდი ნაწილი უკავია ჩემს კარადაში ჯინსებს, ზოგადად ჯინსების ძალიან დიდი მოყვარული ვარ. ეხლა კარადაში აი ესეთ გახსნილ მდგომარეობაში დავდებ მინისოს სურნელს, რომ კარგი სუნი აუვიდეს ჩემს ტანსაცმელს. მოკლედ ამ ოთახში მინდა 3 ნივთის შეცვლა. პირველი, როგორც უყურეთ, აი ეს მაგი და მინდა რომ შევღებო თეთრად, იმიტომ რომ ძალიან არის ამოვარდნილი ჩემი ოთახის ფერებიდან. ასევე მინდა შევცვალო ეს კამი, რომელიც ასევე ძალიან მუქია და ესეც მინდა რომ თეთრი იყოს და კიდევ მინდა შევცვალო კარი, რომელიც არის ხისფერი და ძალიან არ მომწონს. მინდა რომ შევღებო თეთრად. ყოველ შემთხვევაში ჩემი ოთახის მხარეს მაინც, იმიტომ რომ მისაღები ოთახის მხარეს თეთრი არ მოუხდება, იმიტომ რომ ყველაფერი არის ხისფერი. ეხლა ძალიან მიყვარს, ძალიან მომწონს, ძალიან დიდ დროს ვატარებ ამ ოთახში, როგორც გითხარით და ყველაზე კომფორტულად გრძნობ თავს სწორედ ამ ოთახში. მეგობრებო, დღეს მე ამით უნდა დაგამშვიდობოთ. თუ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, ასევე ჩემი ოთახი, არ დაგავიწყოთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. მომავალ შეხვედრამდე და როგორც უკვე დაგკვირდით, ძალიან მალე გადავიღებ მაკიაჟის კოლექციის ვიდეოს.